რამდენი საათში ახალი წელი დადგება და მას ვისაც ვარსკვლავების ჯერ ალბათ აინტერესებს როგორი იქნება 2014 წელი. აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ლურჯი ხის ცხენის წელი მოდის, რომელიც 2031 იანვრიდან იწყება და 2015 წლის 18 თებერვლამდე გაგრძელდება. ასტროლოგ რამაზ გიგაურის თქმით ცხენი თავისი არსით და ხასიათით მოხერხებული გამჭრიახი და კომუნიკაბელური ცხოველი, ამიტომ 2014 წელს განსაკუთრებულად გაუმართლებთ ადამიანებს, რომლებიც ხასიათის ზუსტად ამ თვისებებით არიან დაჯილდოებულნი. თორმეტივე ზოგიერთ ნიშნში დაბადებულმა ადამიანებმა პირველ რიგში უნდა აიღონ საკუთარ თავზე სრული პასუხისმგებლობა და არ უნდა ელოდონ გარედან მოვლენებს. სიხის სიმძლავრე და ენერგიულობა დამახასიათებელი იქნება 2014 წლისთვის, ამიტომ ყველა ადამიანმა მიუხედავად რა ნიშნით არის დაბადებული, საკმაოდ ენერგიულად უნდა დაიწყოს წელი. და კიდევ ერთი მოკლე პატარა შენიშვნა ის, რომ 2014 წელი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიწყებთ 1 იანვარს, მაგრამ ცხენის წელი იწყება 31 იანვრიდან. და ის გაგრძელდება 18 თებერვლამდე 2015 წელს. ასე რომ ძირითადი ტენდენციები უკვე იანვრის ბოლოდან დაიწყება.